Hiro Drixhi. You have current elections. We will have elections. Modis Archeunebi. In 5 weeks. Eurokavshiristvis rom kari ar gauxsnas sakartvelos ar daiqos molaparakeba magram tu sakartvelo irchevs sva gzas rats nishnaus what we call open society not respect for the rule of law for the kanonis uzenesobis pativis армигеба პოლიტიკული პლურალიზმის იგნორირება და ასე შემდეგ შეუძლებელი იქნება ევროკავშირის შეთანხმებიდან გამომდინარე გაიხსნას მოლაპარაკებების პროცესი საქართველოს. ცხადია ეს ასია. დიახ, ცხადია ეს ასია, უკაცრავად გაწყვეტილეთ, მაგრამ მეორე მხრივ აი სულ მეს ესეც მაინტერესებს. ხო, მე სულ მესმისობ ტესტი საქართველოსთვის არის 26 ოქტომბრის არჩევნები. და ცხადია ეს ასია. თუმცა მინდა ავხსნა, რომ როდესაც არჩევნები ტარდება ვენესუელაში ან ტარდება ბელარუსში, ხო, იქ დემოკრატიული არჩევნების შესაძლებლობა არ არსებობს. იმედიც არ უნდა გქონდეს დასავლელ მიმომხილველებს, ექსპერტებს, საზოგადოებას, რომ ბელარუსსა თუ ვენესუელაში დემოკრატიული არჩევნები ჩატარდება. მე არ ვამბობ, რომ ივანიშვილი არის მადურო ან ლუკაშენკო. ჯერ არ არის მეთქი, ასე უნდა ვთქვა. მაგრამ ის ჩემი აზრით ადგას მინიმუმ ლუკაშენკოს და შესაძლოა მადუროს გზასაც. მე არ ვიცი მეთანხმები თუ არა, მაგრამ რა გზარჩება ქართულ საზოგადოებას იმ შემთხვევაში თუ ჩვენ ქართულ ლუკაშენკოს ვიღებთ? First of all, I must say that უნდა მოგახსენოთ, რომ ნებისმიერი პიროვნება საქართველოში უნდა ითვალისწინებდეს უნდა იმის თვალსაზრისით, თუ რა მოხდა ბელარუსში და ვენესუელაში. მონიტორინგი ჩატარდება, დაკვირვება არჩევნებზე და ნებისმიერმა პარტიამ უნდა აღიაროს მისი შედეგები. თუ ვინმე შეიძლება განაცხადოს, რომ ესეთი და ესეთი შედეგები დადგება არჩევნების შემდეგ და რეალური არჩევნების შედეგები, მაგალითად რაც მოხდა ვენესუელაში, ეს პიროვნებები ფაქტიურად ჩაიდენენ სისხლის სამართლის დანაშაულს, ანუ თუ გააყალბეს არჩევნები და იქნება ძალიან მკაცრი ევროკავშირის სანქციები ამის წინააღმდეგ და იქნება კანადისთვის, ამერიკისთვის, ევროკავშირისთვის ეს პლატფორმა, რომ სანქციები განახორციელოს იმ ადამიანების წინააღმდეგ, ვინც დაარღვევს კანონს არჩევნებთან მიმართებაში. მაგრამ ასევე მაქსიმალური წნეხი უნდა განახორციელოს აი ამ ქვეყნებმა იმ ადამიანებზე, რომ უნდა პასივის წენ არჩევნების შედეგებს. მოდი დაველოდოთ მოვლენებს, მაგრამ უნდა იყოს ნათელი პოზიციები ევროკავშირის ლიდერებიდან, განჯგერებული ევროკავშირის კომისიიდან, ევროს საბჭოდან, ევროპული საბჭოდან და უნდა იყოს გზავნელები დახურულ კარის უკანაც კი, რომელიც უნდა მივიდეს ბატონ ივანიშვილამდე, პრემიერ-მინისტრამდე და ქართული ოცნების წევრებამდე, რომ ძალიან კაცრი პირადი შედეგები დადგება, თუ ისინი რეალურ შედეგებს არ აღიარებენ.